ცნობილის ასტროლოგიური პროგნოზი ტყუბებისთვის. ეს კვირა ტყუბს ერთდროულად წარმატებებსა და იმედგაცრუებებს, მიღწევებსა და წარუმატებლობას მოუტანს. ზოგიერთ ტყუბს სხვა ქვეყანაში მოგზაურობასთან დაკავშირებული რიგები შესაძლოა შეეცვალოს. კვირის ბოლოს კი სტრესი და დაძაბულობა იგრძნობს. ნებისმიერი სიტუაცია, რომელიც ტყუბების ირგვლივ იქნება განვითარებული, ძალიან მძაფრად აღიქმება მათ მიერ. ეს რასაკვირველია იწვევს გაღიზიანებას, იწვევს მეტ კონფლიქტურობას. გადაიხედეთ შვიდი ცხოვრების რიტმზე, მოერიდეთ ხალხის მასებს. ამ ეტაპზე ძალიან ბევრი რამ დამოკიდებულია თქვენს ხედვაზე. რაღაცების გადახედვა აუცილებლად მოგიწევთ. მარტო ხელა ტყუბებს ყველა შანსი აქვთ, რომ კვირის განმავლობაში შეხვდნენ ადამიანს, რომელიც ბედნიერებასა და სიხარულს მიანიჭებთ. მაქსიმალური ყურადღება მიაქცეთ ჯანმრთელობას, გაუფრთხილდეთ კუჭნაწლავისა და სასუნთქ სისტემებს.